სახელითა მამისათა და ძისათა და ძმისა სულისათა ჩვენ თანავს მერტი. წელიწადში არის სამი განსაკუთრებული დღე, როცა ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები განსაკუთრებულ პატივს მივაგებთ ცხოველსმყოფელ ჯვარს. ეს გახლავთ ერთი დღე, რომელიც არის მოძრავი, მაგრამ ჩვენ ყოველ პარასკევს ვინახავთ მარხვას, ვიცავთ. Da ეს არის განსაკუთრებული მოვლენა, როცა ჩვენ ვიხსენებთ წითელი პარასკევი ქვია ერთხელ დიდმარხვაში, მაგრამ ყოველი პარასკევი ჩვენთვის არის სამწუხარო დღე, როცა ჩვენ ვიხსენებთ მაცხოვრის ჯვარცმას. მეორე დღე არის მოძრავი, როგორც წითელი პარასკევი, მესამე კვირა დიდმარხვაში, ეს არის ჯვრის თაყვანისცემის დღე და დღევანდელი დღე გახლავთ ყოველთვის ერთი და იგივე დროს 27 სექტემბერი, ჯვრის ამაღლების დღესასწაული. როგორც ადრე, დღესაც ძალიან ბევრი მტერი ყავს ჯვარს, ჯვრის მებრძოლეობა არსებობს და ჩვენ ტკიცებ უნდა გვწამდეს და გვჯეროდეს, რატომ ვეთაყვანებით ჯვარს, რა მოხდა ჯვარზე და რა სიმბოლოები არსებობს ძველაღთქმაში ჯვრის შესახებ. რამოდენიმეს დაგისახელებთ, რომელიც უმთავრესია და თქვენ ეს დაიმახსოვრეთ კარგად. აი, პირველი განსაკუთრებით, თქვენ შეიძლება ყურადღება გაგიმახვილებიათ ამაზე. Რო გეკნება წაიკითხეთ ესაიას წინასწარმეტყველების მეექვსე თავი, ასე იწყება ეს თავი, რომ გარდაიცვალა მეფე უზია, აი ამ დროს მე ვიხილე სერაბიმნი, რომელიც უფალს ადიდებდნენ. სერაბიმნები არიან ყველაზე აღმატებული ანგელოზები, რომლებიც ექვსი ფრთით არიან გამოსახულები. თუ თქვენ გინახავთ მათი ხატი, დააკვირდით და თუ არ გინახავთ, დღეს დააკვირდით. ორი ფრთით სახეს იფარავენ, ორი ფრთით ფეხებს იფარავენ და ორი ფრთით დაფრინავენ. რა გამოვიდა? ჯვარი, ხო? ესე იგი, ესაია მიხილა სერაბიმისგან გამოსახული ჯვარი, რომელიც ფაქტიურად უფალს ადიდებდა. ეს არის ყველაზე მკვეთრი ხილვა. თუმცა თქვენ შეგხვდებათ, რასელიც მიმდევარი ან რომელიმე პროტესტანტი და დაგიწყებთ ამას, რომ რა სიმბოლოები არსებობს ძველაღთქმაში ან ახალაღთქმაში, თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ დაუსახელოთ ესაიას მეექვსე თავი. შემდეგ, როცა მოსემ გამოიყვანა ებრაელები ძველი აღთქმის ისტორია მოგახსენებათ, ასე მოგვითხრობს, მათ ძალიან ხშირი შეტაკებები ჰქონდათ ამა თუ იმ ქვეყნის ხალხთან. და ერთ-ერთი დიდი შემიწროებელი ებრაელების იყვნენ ამალეკის ტომი. და როცა მოსე ხედავს, რომ ისრაელი ერი ეომება ამალეკის ტომს, ის იდგა მაღალ გორაკზე და აი ასე ხელებ გაშლილი ევედრებოდა ღმერთს, რომ დაეცვა თავისი ერი. აქა ჯვარია გამოსახული და ჩვენ აქედან უნდა ვისწავლოთ ხელების აპრობა. უნებრივია, დიდი ხანი ვერ გაჩერდება ადამიანი ხელაპრობილი. როგორც კი მოსე დაუშვებდა ხელებს, მაშინვე მარცხდებოდა ისრაელი. და როგორც კი აწევდა ხელებს და აგრძელებდა ლოცვას, მაშინვე გრძელდებოდა ძლევა ებრაელი ხალხის. და უკვე რომ დაიღალა მოსა გამოვდა, მას ორი ადამიანი აქეთიკიდან, აარონი და ორი სახელია, აქეთიკიდან შეუდგნენ და გაამხნევეს მოსე. აქაც სიმბოლოა იმის, რომ როცა ქვეყანა გარკვეულ განსაცდელშია, მას ჭირდება პატრიარქი, მას ჭირდება კურთხეული ხელისუფალი, მას ჭირდება მლოცველი სამღვდელოება, ვინც აი ამ ყველაფერს აღასრულებს და ერი იქნება გამარჯვებული. ასევე ძალიან საინტერესო გზავნილი მინდა შეგახსენოთ, ეს არის, როცა ებრაელები დადიან უდაბნოში, უცბად შხამიანი გველები დაესევიან მათ. და ამ დროს ძალიან ბევრი ადამიანი დაგესლილი კვდება. აქ არის სიმბოლო ეშმაკის და უნებრივია გესლი, ესე ეშმაკის მანქანება. აი ამ დროს მოსეს ეკნება ხილვა, ის სპილენძის გველს გამოსახავს, აღამაღლებს ძელზე, ეს არის სიმბოლო მაცხოვრის ჯვარცმის და ერთ-ერთი სიმბოლო ქრისტესი არის სპილენძის გველი, რომელიც მოსემ აღამაღლა უდაბნოში ჯვარზე და ვინც შეხედავდა რწმენით, ისინი იკურნებოდნენ და მათზე უკვე ეშმაკის გესლი აღარ მოქმედებდა. ასევე ძალიან საინტერესო პარალელი მინდა გავავლო, ძალიან საინტერესო ისტორია, როცა უკვე მოხუცებულ იაკობს მიუყვანს იოსები ეფრემს და მანასეს, უნდა ეკურთხებინა ებრაული წესით და მარჯვენა ხელი უნდა დაედო უფროსისთვის და მარცხენა უმცროსისთვის. და ამ დროს საოცარი რაღაც ხდება, იაკობი ასე გააკეთებს ხელებს და პირიქით უმცროსს დაადებს მარჯვენას, უმცროსს დაადებს მარცხენას.
და იესოები შეახსენეს რომ არაო პირიქითო, არაო მე ვიციო რაც გავაკეთეო, აქაც მან ჯვრის სახე გამოსახა და ამით გვაუწყა რომ ჯვარი არის მაკურთხეველი დელი ჩვენი ცხოვრების და ჩვენი შვილების და ჩვენი მომავალი თაობის. აი ასე თქვენ არ ვიცი ხედავთ ხოლმე შიგნით, როცა გარძიმს და ფეშკუმს მოძღარი, ესე გადაჯვარიდნებული ხელებით აღამაღლებს და ასე ამბობს ასამაღლებს. ეხლა გადმოვიდეთ ახალ აღთქმაში. რა სიმბოლოებია, რა სწავლება არის ახალ აღთქმაში? უამრავი, მაგრამ ყველაზე საინტერესო დღეს მე დავითნებ ამოიკითხა. ეს არის პავლე მოციქულის ეპისტოლე კორინთელთა მიმართ პირველი ეპისტოლის მე-18 მუხლი. ეს კარგია თუ დაიმახსოვრებ. სიტყვა ჯვრის შესახებ სიცოფია მათთვის, ვით დასაღუპავად არიან გამზადებული, ხოლო ჩვენთვის ღვთის დიდება. უყურეთ, როცა ჯვარს ახსენებ, ვისაც ჯვარი არ ასწამდა ჯვრის მოწინააღმდეგე, ანუ ეშმაკის მიმდევარია, სიცოფია მისთვის ჯვრის შესახებ სწავლება. ებრაელებისთვის სასტური და წარმართათვის სიგიჟე. ასე ამბობს პავლე მოციქული. ერთ პატარა პარალელს გავოლებ, რომ დამავიწყდეს და თქვენ მიხვდებით, როგორ გრძელდება ჯვრის გარკვეული ბრძოლა და მებრძოლეობა დღევანდელ დღეს. ეხლა ვის არ გახსოვთ, ვის არ გინახავთ ფოტოებზე ამ საბჭოთა პერიოდში, თეთრი სასტრაფოები რო იყო ხოლმე, ყველგან იყო გამოსახული წითელი ჯვარი თეთრ ფონზე. ეს ყველას გახსოვთ, ხო? სად გაქრა ეს ჯვრები, არ გაინტერესებ? დასაცილოა, თუ სატირელი რო არ იყოს არა, იმ ავაცახსენებელ საბჭოეთის პერიოდში ჯვარი იყო ყველგან აფთიაკებზე გამოსახული, ეხლა აღარ არის, მუზოგან დარჩა და სასტრაფო დახმარების მანქანებზე. საიდან მოდის წითელი ჯვრის ისტორია? 1848 წელს ევროპაში ძალიან ხშირი ხელდაკეთები იყო ესპანელებს, ავსტრიელებს და ფრანგებს შორის. და გარკვეული შეტაკების მერე ბევრი ადამიანი კვდებოდა დახმარების აღმოჩენის გარეშე. ანუ შეიძლებოდა მათი შველა და ასე უაზროდ ბევრი ადამიანი იღუპებოდა. და ერთმა ადამიანმა, რომელიც იყო შვეიცარიელი, ანრი დიუპენი, ასე ქვია მას, მომავალში ჩამოაყალიბა 1863 წელს წითელი ჯვრის საზოგადოება, რომელიც არანაირი რელიგიური ნიშნით არ გამოირჩეოდა და შედიოდნენ და ეხმარებოდნენ ყველა ადამიანს, ვისაც დახმარება ჭირდებოდა. მე-19 საუკუნეში, როცა რუსეთის და თურქეთის ომი იყო, წითელმა ჯვარმა მოიწადინა, რომ თურქეთის ტერიტორიაზე შესულიყო და დახმარებოდა დაჭრილ თურქებს, მაგრამ თურქებმა უარი თქვეს, რომ მაინც ჯვარი ასოცირდება მათთვის, წითელი ჯვარი ასოცირდება ჯვართან და უარი თქვეს და მათ მერე თვითონ შექმნეს ნახევარი თვარის რაღაც დახმარების ორდენი. ირანდელებმა შექმნეს ლომის და მზის, ებრაელებმა შექმნეს შემდგომში ლურჯი, უფრო სწორედ წითელი ექვსკუთხედი დავითის ჯვარი, ვარშკლავი, მაგრამ არც ერთმა არ იმუშავა. წითელი ჯვარი დარჩა ბოლომდე. მაგრამ ეხლა დაუკვირდით, აი თქვენ ხედავთ ჩვენს კუთხეებში როგორ გადაადგილება ამბულატორია, სასწრაფო დახმარების მანქანა, რომელსაც ცისფერი ფიფქი აქვს. ჯვარი შეცვალა ცისფერმა ფიფქმა, რომელსაც ჰქვია სიცოცხლის ვარსკვლავი. და შუაში არის კვერთხი და გველი გამოსახული. ეს კვერთხი და გველი იყო ესკულაპეს ნიშანი. ესკულაპე იყო წარმართული ხანის ერთ-ერთი მკურნალი, ქართული კინოცარი ესკულაპის მოწაფე. და ჯვარი ისევ წარმართულმა სიმბოლიკამ ჩაანაცვლა. ანუ მსოფლიო ისევ წარმართობაში ბრუნდება. ვითომაც არაფერი, ვითომ ვერ დავინახეთ, ვითომ ვერ შევამჩნიეთ. მაგრამ ფაქტი სახეზია, წითელი ჯვარი იყო გასაგებია, აი ჩვენთვის ეს არ იყო მაინც ამაინც მართლმადიდებელი ჯვარი, მაგრამ სადაც ჯვარი იყო გამოსახული, იქ მაინც ღმერთი იყო ნახსენები, იქ მაინც ყველას იესო ქრისტე შეიძლებოდა რომ გახსენებოდა. ეხლა დააკვირდით ხაპებზე. მარტო იესო ქრისტეს შარავანდეზე აქვს ჯვარი. არც ერთ წმინდანს შარავანდეზე ჯვარი არ აქვს. რატო? იესო ქრისტე გაეკრა ჩვენთვის. ხოლმე მხოლოდ ჯვარი უკავშირდება იესო ქრისტეს და მისი მასხოვნებლობა, მისი გამომხსნელობა, მხოლოდ ამ მხოლოდ იესო ქრისტეს მოღვაწეობით, მისი გოლგოთის მსხვერპლით არის მიღებული ჩვენთვის. და დააკვირდით სამი ბერძნული ასო. ეგო იმი ო ონ. ეს ნიშნავს, რომ ხსნა იეღოვასგან არის. ამას რო გაიგებენ იეღოველები, ალბათ გაუხარდება თანი თქვენ, ნახე მართმადებელმას გაიგეს, რომ რა ქვია უყარს. რა თქმა უნდა, იეშუა, იესო ნიშნავს, რომ ხსნა უფლისგან არის, ხსნა
იახვესგან არის. ჭეშმარიტი იახვეს მიმდევრები ქრისტეში ვართ ჩვენ, მაგრამ ეგრეთ წოდებული ეგოლებს არ ჯვარცმასთან, არც ქრისტესთან, როგორც მერტი. და ისინი არ არიან იეჰოვას მოწმეები. ისინი არიან ვინმე მასტური სრუ რელიგიის თუ სრუ რაღაც მიმდევრობის დამაარსებელის, რასელის მიმდევრები. ეხლა დღევანდელი დღის შესახებ განსაკუთრებით. პირველ მეორე საუკუნეში ქრისტიანები არ ატარებდნენ ჯვარს. პირიქით, ვინც კი ჯვარს ჩამოიკიდებდა, მოგეხსენებათ, რომ ყველა მონას უნდა ქონდა ჩამოკიდული გარკვეული ჟეტონი და ამ ჟეტონზე უნდა გამოსახული ყოფილიყო კეისრის ან მისი მფლობელის გამოსახულება. და ჩუმად ქრისტიანები ამ ჟეტონის მეორე მხარეზე კაცნაოდნენ ჯვარს. ვისაც უპოვნიდნენ ამ ჯვარს, მათ ელოდებოდა გარდაცვალება და მოწამდაობრივი სიკვდილი. თუ ხელი მიგიწვდება, ძალიან საინტერესო აპოკრიფული წიგნია ბარაბა. საინტერესოა უყურეთ, ჩვენს ბარაბა ვიცით, რომ ავაზაკი იყო ვიღაც, რომელიც ხალხმა აირჩია მაცხოვრის მაგივრად და ეს წიგნი იწყება ასე, რომ ბარაბა რო განთავისუფლდა, ხალხში შეერია, მაგრამ არ წავიდა გორბოდან და აინტერესებს რა მოხდა მისი განთავისუფლების შემდეგ. და ხედავს, რომ ვიღაც ღვთაებრივი ადამიანი გაეკრა ჯვარზე. თუ ეს ყველაფერი მან იხილა, გააგრძელა ავაზაკური ცხოვრება და ჩავარდა ყვეთ. და მას რომში ამუშავებენ შახტებში. და მან ერთი სომეხი ქრისტიანი გაიცნო, რომელსაც კეისრის მედალიონი აქვს ჩამოკიდებული და უკანა მხარეზე აქვს ჯვარი ამოკაცრული და ჩუმჩუმად აკეთებით მიიხედება და ეამბორება თავის ჯვარს. და ეკითხება ბარაბა, რომ ვინა ხარ შენ? და მე ვარო ქრისტიანი. და ვინ არისო ქრისტე? ქრისტეო ჯვარზე გააკრეს რომაელებმა და გააცხენდა ბარაბას, ვინ იყო ის ადამიანი, რომელიც მის მაგივრად ბურბომ გააკრა ჯვარზე, როგორც დღეს მამა ეკუთვნე მამოიკითხა. ბარაბამ ადგა და თვითონაც ჰქონდა ჩამოკიდული მედალიონი კეისრის გამოსახულებით და თვითონაც გაკაცრა ასე ჯვრის ფორმა. უცებ შეიყვანეს ბარაბა და მიიყვანეს დასასჯელად და ეკითხებიან, რომ შენც ქრისტიანი ხარ? იმიტომ რომ ნინად ავასაკი იყო ბარაბა, რომ ვერ დაიჯერეს, რომ ეს როგორ შეიძლება, რომ იყოს ქრისტიანი. არა, მე არა ვარ ქრისტიანი, მაგრამ მინდაო ვიყო ქრისტიანი. ძალიან საინტერესო პასუხია ჩემო ძვირფასებო. მონათული ადამიანები ძალიან ბევრია ჩვენ შორის საქართველოში, სოფლიოში, მაგრამ ქრისტეს ჯვრის მატარებელი და მორწმუნე ისე როგორც უნდა იყოს, ასეთები ძალიან ცოტანი არიან. ეკლესიური სწავლებით არსებობს სამი ტიპის, სამი სახის ჯვარი. კარგია თუ დაიმახსოვრებთ ამას. პირველი ჯვარი, ეს ყველა ვიცით და მე მგონი ყველას გვაქვს, ეს არის გარეგანი ჯვარი ჩვენი, რომელიც გამოიხატება წუხარებაში, ფიზიკურ ნაკლში, ახლობლის გარდაცვალებაში. აღარ ჩამოვთვლი, ხო ხვდებით, ზევდა, დარდი, რაღაც გარკვეული პრობლემები, უგუშევრობა, შიმშილი და აი ამას შენ რო უძლებ ღვთის სიყვარულით. ეს არის გარეგანი ჯვარი, ამას ყველა ხედავს, რომ შენ გიჭი, შენ ცუდად ხარ, წუხარებაში ხარ, შავები გაცვია და დარდიანი ხარ. აი ამ დროს ჭირდება ადამიანს დახმარება. მეორე ჯვარი, ეს არის ჩემო ძვირფასებო, შინაგანი ჯვარი, რომელიც შენ იცი მარტო და უფალმა იცის. ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ებრძვი შენში არსებულ ვნებას, რომელიც იცი, რომ დაგღუპავს, იცი, რომ ცუდია, არ შეიძლება, მაგრამ გიყვარს ესეთი ადამიანი, რომელიც არ უნდა გიყვარდეს. ან გეზიზღება ადამიანი, რომელიც არ უნდა გეზიზღებოდეს. ან ხავს ესეთი ცოლი, რომელიც არ გიყვარს, მაგრამ ცხოვრობ მასთან. ან შენი ძმა არ გიყვარს, ან შენი მშობელი არ გიყვარს, ან მოძმე ეროვნება არ გიყვარს. მოკლედ, ზიზღი გაქვს, სიძულვილი გაქვს. ფოტოშოპის განსხვავებაა, ზიზღი სხვა არის, სიძულვილი სხვა არის და სულ სხვადასხვა მდგომარეობა. სიძულვილი არ არის ბუნებრივი მდგომარეობა, ზიზღი არის ბუნებრივი მდგომარეობა. შეიძლება მწარელობიო მეზიზღება, მაგრამ ეს ბუნებრივად მეზიზღება, მაგრამ ძულს თვა სხვა ადამიანი და ეს ძალიან ცუდი. ამას უნდა გავაჩეთ, რა არის ზიზღი და რა არის სიძულვილი. ზიზღი ბუნებრივად მოდის ადამიანში მისი ბუნების თვისებაა და რა თქმა უნდა ამასაც უნდა ვებრძოლოთ. აი თქვენ ხო დღეს რომ წავძანდებით სახლში, კარგად შეაიყიდეთ თქვენ შინაგან მდგომარეობაში და დაფიქრდით, რა ვნება მაქვს მე, ვინ უნდა მიყვარდეს, ვინ მიყვარს, ვინ არ უნდა მიყვარდეს და ვინ მიყვარს და მოკლედ მარტო სიყვარული არა, მე ყველაზე მარტივი მაგალითი დავასახელე, მაგრამ ჩვენ ძირითადად სიძულვილი გვახასიათებს შემოგვიფასებო. აი შეიძლება ადამიანს პირში უცინი, მაგრამ გძულს
შეიძლება ეს ალმები ეუნები რომ ჩემო სიხარულო, ჩემო ძვირფასო, ჩემო კარგო, მაგრამ ეს ადამიანი შეიძლება ძალიან ძურს და შინაგანი ჯვარი არის ის რომ ვებედრები ღმერთს იესო ქრისტეს რომ უფალო გამაძლიერე მე უძლური ვარ მე დაცემული ბუნების მქონე ადამიანი ვარ მე არ მინდა რომ ძურს რომ მეზიზღება რომ ასეთი შურიანი ვარ, ასეთი ბოღმა ვარ, ასეთი ცუდი ვარ, მე არ მომწონს ჩემი თავი. ვერ თქვენ დაგას თავისი აღსარება გააფსენდა. ეხლა ეს კარგია, ჩემო კარგებო, რომ ერთმანეთს მითხრა წეღან, რომ ვერ ვიძახი მამაო აღსარებას, ვერაფერს ვერ პოულობ ცოდვას ჩემ თავში. ეს არის დიდი აღსარება, რომ იმდენად ცოდვილი ხარ, რომ ვერცეთ ცოდვას ვერ გამოარჩევ და ვერაფერს ვერ იძახი, მაგრამ ხვდები როგორი ნაზირალა ხარ. შეიძლება იყო გალობელი, შეიძლება იყო უდელი, შეიძლება იყო სტიქაროსანი, შეიძლება იყო მაღალი რანგის სასულიერო პირი, მაგრამ შინაგან ჯვარში ძალიან ბევრი პრობლემები ქონდეს. გარეგნულად კარგად გამოიყურები უყარხარ ხალხს, აქებენ, გადიდებენ, გეფერებიან ფოტოებს იღებენ შენთან, ცნობგადი ადამიანი ხარ, უყარხარ შენს ოჯახის წევრებს, მაგრამ შინაგანი ჯვარი გაქვს ძალიან დამძიმებული. და აი ამას ჭირდება დაფიქდება. რამოდენიმე დღის წინ პოლემიკა ატყდა სოციალურ ქსელში, ტრანსგენდერის ვიდეო რგოლი გაზიარდა და ყველამ თავისი აზრი გამოთქვა. ტრანსგენდერობას ჯვარია ჩემო ძვირფასო. როცა ადამიანი წუხს იმაზე, რომ მას გადახრები აქვს, მას მამაკაცია არის ბესო და უნდა რომ გახდეს კესო, ამას სიამაყით იძახის, ამას გმობს ეკლესია და ჩვენ ამას არ ვიზიარებთ, არ გავიზიარებთ. მაგრამ შვილი რომელიც დედამ უარყო, საზოგადოებამ უარყო და აშკარად ხდება რომ გარეგნულად არის მამაკაცი, მაგრამ მასში ცხოვრობს დედაკაცი. მაგრამ მას უნდა ექიმის დახმარება, მას უნდა პედაგოგის დახმარება, მას უნდა უდლის მოზღვრის დახმარება და გამოვა ეს ადამიანი ამ მდგომარეობიდან. იმიტომ არის ცნობა ჩვენ როგორც კი რაღაცას ვიტყვი და უდლები, რაღაცას აგრესიულები გონი ვარ. თურმე ქრისტიანობა კრძალავს აზროვნებას, მონობაში ვამყოფებ ხარ პირიქით, სანი ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებ თქვენ. ყველასთან ყველაფერი გავხდი, რათა ისინი შემეძინა, პავლე მოციქული ამბობს. ეხლა ჩემთან რომ მოვიდეს ვინმე მამათ მავალი ან ტრანსგენდერი და უთხრა გაეთრი აქედან, შენი ადგილი არ არის აქ. ხო შეიძლება ჩემი შვილი ან ჩემი შვილიშვილი გახდეს იგივე მიდრეკილების, ვინმე დასულები ვართ აქედან? ამიტომ არავის ზიზღით არ უნდა შეხედოთ და არავის ზევიდან არ უნდა უყუროთ და უნდა თუ მას უნდა ოღონდ. ხოლო ის ადამიანი, რომელიც ამაყობს იმით, რომ კაცი იყო და ქალი გახდა, მე ვერ დავეხმარებ და მას, რა თქმა უნდა, მე ვერ დაუდგები გვერდში. მაგრამ თუ ის ადამიანი ცდილობს, ლოცულობს, ევედრება ღმერთს და თავის გენეტიკაში დაზიანებას ხედავს და ღმერთს არ აგმოს, იცოდეთ თუ რამე სნეულებით იბადება ბავშვი და რაღაც გარკვეული სიმახინჯი, ეს გენეტიკური დანაშაულია და ეს არის ის პაპა ბებია და ვიღაც რო იყო მეძავი მრუში, ნარკოტიკებს რო იკეთებდა, არასწორი ცხოვრებით რო ცხოვრობდა, გენეტიკაში მერე ეს ყველაფერი ინექციის სახით გადავიდა და ასე გამომჟღავნდა მერე. აიმიტომ ჩვენ ჩვენი გენეტიკა უნდა გავაკეთილშობილოთ და მესამე მდგომარეობა ეს არის მადლმოსილი ჯვარი. მადმოსილი ჯვარი ნიშნავს, რომ ჩემი კეთილი ნებით ვემორჩილები უფლის ნებას, არავთვინავ, არავჩხუბობ, არ განვიკითხავ, არ ვიძახი, რატოა ესე, რატოა ისე, რატოა ის პრეზიდენტი, რატო ეს არ არის, რატო ისია, ვინ არის ეს უდელი, ვინ არის ის მრევლი და ვინ არის ეს, მოკლედ, ყველაფერს რომ განვიკითხავ და ყველაფერში წვისროვ ყოვ, გინდა ეკლესიაში და გინდა ერში. ნამდვილი მადმოსილი ჯვრის მატარებელი ადამიანი არასოდეს არავის არ განეკითხავს, არ მრისხანებს, არ ჩხუბობს, არავიზე ცუც არ ამბობს და ამბობს, რა ვქნა, ესეთი ცოლი მომცა ღმერთმა, ესეთი ქმარი მომცა ღმერთმა, ესეთი შვილები მომცა ღმერთმა, ამ ქვეყანაში დავიბადე, ასეთი პრეზიდენტი მყავდა, რა ვქნა, კაცო, ჩემი ცუდი სხვისას მირჩევნია, მადლობა ღმერთს, რომ ასეთი კარგი პატრიარქი მყავს და მოკლედ, ყველაფერზე მადლობელია. ასეთი ვინმე არ მეგულება, მაგრამ მე მგონი რომ არსებობენ. ასეთი არის მე მგონი პატრიარქი. პატრიარქი განრისხებული, არავის გვინახავს, არ ტვინავს. იცის როგორ ლანძღავენ მისი აღზრდილები და გაზრდილები, მაღალი რანგის სასულიერო პირები და დაბალი რანგისაც პოლიტიკოსები და ვიღაც ვიღაცები, მაგრამ
მე ხანდახან ბრაზდებოდი და ახლა აღარ გავბრაზდებოდი. მე მინდა ვიბაზო ჩემ პატრიარქს და მეც მოვითმინო. მაგრამ თუ რამე არ მომწონს, მე ლოცვით შევასწორებ ამ ყველაფერს. ჩემ თავში გამოვასწორებ ამ ყველაფერს და დარწმუნებული იყავით, თუ ჩვენ მადლიერებით ვატარებთ გარეგან ჯვარს, თუ ღირსებით ვატარებთ შინაგან ჯვარს და თუ სიყვარულით ვატარებთ მადლმოსილ ჯვარს, ჩვენ უკეთესები ვიქნებით. უკეთესი ხელისუფლება გვეყოლება. უკეთესი ოჯახები გვექნება, უკეთესი შვილები გვეყოლება და ჩვენ თვითონ ვიქნებით უკეთესები. ერთმა დაგლოცო ჩემო თვითფასები, დაკურთხო და ის ჯვარი, რომელიც ჩვენ დღეს შევამკეთ, იყოს შემკული ჩვენი ცხოვრების წესი და ეს ჯვარი იქნება ჩვენი ფარველი აცტა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ჩვენთან არს მერე.